კლავ საქართველოს უნდა დაუბრუნდეთ და ამ წუთებში დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მართავს ბრიფინგს ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ ამირან გამყრელიძეს. გავაჟღერეთ დადასტურების შესახებ კორონავირუსული ინფექციის პაციენტი, რომელიც მოთავსებულია ცენტრალურ ინფექციურ სამომრგვლოს ფოქსირებულ განყოფილებაში, დღევანდელი რიცხვით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და მასზე მიმდინარეობს პროტოკოლით განსაზღვრული მონიტორინგი. მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, მისი კონტაქტების კვლევა, რომელსაც ახორციელებენ ჩვენი ეპიდემიოლოგიური სამსახურები და შესაბამისად ამ კონტაქტების მოძიება და каранტინში მოთავსება, თუ ამის საჭიროება გახდა. დღეს მინდა გავუწყოთ, მე როცა პირველი შემთხვევა დავადასტურე, მაშინ თქვი, რომ საფრთხე ჩვენ ვართ გლობალური სამყაროს ნაწილი საქართველო და არ უნდა გაგვიკვირდეს, თუ ახალი შემთხვევების რაოდენობა ქვეყანაში გაიზრდება. დღეს მინდა ასევე განვაცხადო, რომ გუშინ გვიან ღამე დადასტურდა კიდევ ერთი ახალი შემთხვევა საქართველოში კორონავირუსული ინფექციის. გუშინ ღამე ჩვენ გვიან არ გავაკეთეთ ეს განცხადება, რამე თუ დღეს კიდევ ორ სხვა გენზე კორონავირუსული ინფექციის ჩვენ რეაქცია გადავდგით და ეხლა სწორედ 1 საათის წინ დამედასტურეს, რომ გვაქვს დადებითი შემთხვევა კორონავირუსული ინფექციის. წყაროს წარმოადგენს იტალია ამ შემთხვევაში, ანუ არის ისტორია მოგზაურობისა იტალიაში, არის საქართველოს მოქალაქე, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გახლავთ დამაკმაყოფილებელი და მასზე მიმდინარეობს მონიტორინგი. რაც შეეხება იმ რეკომენდაციებსა და ღონისძიებებს, რასაც ჩვენ ვახორციელებთ, მოგახსენეთ, რომ მიმდინარეობს სერიოზული გაძლიერებულია მონიტორინგი საზღვრებზე, განსაკუთრებით იმ მოგზაურთა მიმართ, რომლებიც მოემართებიან მაღალი დასენიანების სახელმწიფოებიდან და ტერიტორიებიდან და ჩამოთვალეს ეს ტერიტორიები და სახელმწიფოები. დღევანდელი რიცხვით ინფექციურ სამომრგვლოში დაკვირვების ქვეშ არის 29 მოქალაქე ადამიანი. აქედან მაღალი ალბათობით ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ შესაძლებელია დღეს აღებული იქნა 24 სინჯი და მიმდინარეობს უკვე დღეს დილას მათი კვლევა ლუგარში. დიდი ალბათობით არ გამოურიცხავ, რომ გქონდეს კიდევ დადებითი შემთხვევა, მაგრამ ჩვენ ამან არ უნდა დაგვაფრთხოს. რამე თუ ეჯერ ორშაბათის ბრიფინგზე მოგახსენეთ და შემდეგ გუშინ წინ, როცა პირველი შემთხვევა დადასტურდა, რომ მიმდინარეობს სერიოზული ზრდა ევროპაში კორონავირუსული ინფექციის. დღეს მთლიანად მსოფლიოში დადასტურებული შემთხვევები არის 51 ქვეყანაში, ანუ გუშინდლიდან დღემდე 6 ქვეყანაში კიდევ დაემატა ახალი შემთხვევების რაოდენობა. ეს გახლავთ ლატვია, ნიგერია, ნიდერლანდები, ესტონეთი, ახალი ზელანდია, ბელორუსი. ანუ ყოველდღიურად გვაქვს ჩვენ ახალი შემთხვევები ევროპაში. აქედან გამომდინარე უკვე კაცრი, ასე ვთქვათ, ფრენების აკრძალვა, თუ მკაცრი რეჟიმები საზღვრებზე თანდათანობით, ანუ ეს შეკავების ფაზა, რასაც ჩვენ ვახორციელებდით, დიდ შედეგს არ იძლევა, რამე თუ ინფექციას მხოლოდ საზღვრების კონტროლით ვერ შეაჩერებ და უფრო მეტი ყურადღება გადადის ადამიანთა სავარაუდო შემთხვევათა იზოლაციაზე, თვითიზოლაციაზე და შესაბამის თუ საჭიროა სამკურნალო სამედიცინო დახმარების ღონისძიებებზე. დღევანდელი რიცხვით ინფორმაციისთვის, ჩვენ каранტინში საქართველოში იმყოფება 87 პირი, 31 საჩხერეში, 21 აბასთუმანში და ასევე მოგეხსენებათ გამოიყო ბავშვთა განყოფილება ტუბ ცენტრში, რომელიც იზოლირებულია ძირითადი შენობისგან, სადაც დღეს
იმყოფება 25 ადამიანი. ასევე მრავალ ადამიანებს, რომლებიც შემოდიან განსაკუთრებით იტალიიდან, რადგან საფრთხე ახლა ჩვენთვის იტალიაში გარკვეულად მიმოსვლა, ეძლევა ყველას რჩევა, დარიგება, თუ რა თქმა უნდა საზღვარზე სიმპტომები არ აღინიშნება და ისინი არიან ისტორიით ჩრდილოეთ იტალიაში მოგზაურობის, ეძლევათ რეკომენდაცია, რომ იყვნენ თვით იზოლაციაში 14 დღის განმავლობაში და თუ თვით იზოლაციის პერიოდში ვინმეს ეწყება სიმპტომები, რასაც ხშირად ვიმეორებთ, ტემპერატურა, ხველა, სუნთქვის გაძნელება, აუცილებელია, რომ მიმართონ თავის ოჯახის ექიმს ან პირდაპირ ინფექციურ სამანდღობოს. ზოგადი რეკომენდაციები რჩება კიდევ იგივე და მე მინდა გავიმეორო საქართველოს მოსახლეობის საყურადღებოდ, რომ თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, მოვერიდოთ მოგზაურობას განსაკუთრებით მაღალ დასენიანებულ ადგილებში. ესენი გახლავან პირველ რიგში ჩინეთი, ირანი, იტალია, იაპონია, სამხრეთ კორეა. თუმცა ისეთი სისტრაფით მატულობს შემთხვევათა რიცხვი ევროპის ქვეყნებში, რომ ალბათ კიდევ შეიძლება მომავალ დღეებში დაემატოს მას სხვა ევროპული ქვეყნებიც. ანუ ხას უსვამ, სრული აკრძალვა არ არის რეკომენდირებული, მაგრამ თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, მე დღეს დაახლოებით 4 თუ არ ვცდები 5 ჩემს კოლეგას, რომლებაც დილას მომმართეს ექიმებმა, რომლებიც მიემართებოდნენ სხვადასხვა სამეცნიერო ღონისძიებებზე ან შეხვედრებზე ევროპაში, ურჩიე, რომ თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, არ ვიმოგზაუროთ და შემოვიფარგლოთ ამ შეხვედრებზე ეგრეთ წოდებული ვირტუალური კომუნიკაცია. მოიხსენებათ იგივე გუშინ გაჟღერდა, რომ ევროპარლამენტი გადადის ვირტუალურ სხდომებზე. ჩემს თანამშრომლებს მე ყველას ურჩიე ასევე, რომ ჩვენი შეხვედრები, ასე ვთქვათ, რეგიონებში ნაკლები გასვლა, სხვა ქვეყნებში ნაკლები გასვლა და შემოვიფარგლოთ ძირითადად ვიდეოკონფერენციებით და Skype თუ სხვადასხვა ჩართვებით. ეს დღეს რეკომენდირებულია ყველა ქვეყანაში განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ამას იყენებს ძალიან აქტიურად იცით ჩინეთი, იყენებს სამხრეთ კორეა დღეს, ასევე იტალიაც, ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა იმ მოცულობის და იმ ინტენსივობის ეპიდაფეთქება არ გვაქვს ქვეყანაში, მაგრამ რო ავიცილოთ, უფრო ფართომასშტაბიანი, ამიტომ რჩევა არის, რომ მეტი კონდეს ეგრეთ წოდებული დისტანციური კონსულტაციები. გვიან ღამე დაფიქსირდა მეორე შემთხვევა კორონავირუსული ინფექციის დადებითი შემთხვევა საქართველოს მოქალაქეში, რომელსაც აქვს ისტორია მოგზაურობისა იტალიაში. აქ უფრო ახლა მიმდინარეობს ინტენსიურად კონტაქტების ძიება, რამე თუ ის შემოსვლის შემდეგ იყო უსიმპტომო ეს ადამიანი, შემოსვლიდან მეორე დღეს დაეწყო სიმპტომები და რადგან მას ჰქონდა ინფორმაცია მიწოდებული საზღვარზე თუ ეს სიმპტომები დააგეწყება და ასე შემდეგ, მან თვით დინებით მიმართა ინფექციურ სამანდღობოს. ქუთაის იტალიის რეისი, რომელიც ქუთაისში მოფრინავს. გუშინ მოთავსდა, გუშინვე ჩაუტარდა ამოკვლევა, გუშინ როგორც გითხარით გვიან ღამით ჩვენ ჰქონდა დადასტურებული შემთხვევა, მე თავი შევიკავე განცხადებისგან გუშინ გვიან, რამე თუ მინდოდა რომ აუცილებლად დილას კიდევ გადამემოწმებია ეს სხვა რეაგენტებით, და როცა დავწმუნდით ნამდვილად რომ იყო მკაცრად დადებითი, დღეს ვაკეთებთ ამ განცხადებას და შესაბამისად ამ ადამიანთან ვაფიქსირებ, რომ ის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე არის დამაკმაყოფილებელი და მიმდინარეობს შესაბამისი კვლევები და მონიტორინგი.
და რა თქმა უნდა მიმდინარეობს სერიოზული იქ კვლევა ეპით კონტაქტების, რომელშიც უკვე ჩართული აქტიურად ჩვენი და სხვა სამსახურები. ჯერ ვერ გეტყვით, სანამ ჩვენ დეტალური ინფორმაცია მოკრებილი არ იქნება. რეალობის გათვალისწინებით ხომ არ გასაუცილებლობა უკვე საბავშვო ბაღებთან და სკოლებთან დაკავშირებით, რომ ან რეკომენდაცია რაიქნება ან დიცესში ხომ არ საბავშვო ბაღებთან და სკოლებთან დაკავშირებით ჩვენ ამ ეტაპზე არ ვიძლევით რეკომენდაციას საბავშვო ბაღებში ან სკოლებში სამგრძელო ან სასწავლო პროცესის შეწყვეტასთან დაკავშირებით. ვიძლევით მხოლოდ რეკომენდაციას, რომ მაქსიმალურად გავაინტენსიუროთ საზოგადოებრივი ჰიგიენის საკითხები სასწავლო და სამგრძელო დაწესებულებებში და ასევე ცოტა უხერხულ საკითხს ასევე მინდა შევეხო მაქს ინფორმაცია, რომელსაც არ დავასახელებ რა თქმა უნდა ახლა, რომ ზოგიერთ იგივე სამგრძელო და სასწავლო დაწესებულებაში ადგილი აქვს გარკვეულად დისკრიმინაციულ საკითხებს იტალიაში ნამოგზაურებ ბავშვებთან და მის ოჯახის წევრებთან დაკავშირებით და ეს დაუშვებელია ასეთი მიდგომა, რომ სადმე ჩვენ გქონდეს მსგავსი სტიგმატიზირებული ან დისკრიმინაციული მიდგომა ადამიანებთან, ვისაც აქვს ისტორია იტალიაში, სინგაპურში, კორეაში თუ სხვაგან მოგზაურობის. პატრონ, რის ჯგუფში არ შედის, მე არ დაგისახელებთ რა თქმა უნდა მის პერსონალურ ინფორმაციას, იმიტომ რომ არ მაქვს ამის უფლება. რის ჯგუფში ნამდვილად არ შედის, გეტყვით. თავისი ასაკით ის რის ჯგუფში არ შედის. ბატონო? ჩრდილოეთ იტალიაში იყო 5 დღიან მოგზაურობაში. ეს პაციენტი ინფექციაში ფიქსირებული. ის პაციენტი გახლავთ? ესი ოჯახის წევრები ახლობლების დანაწყობიკაცია ქონდა კარანტინში, ხოლმეიან უარა. ერთი უკვე მისი უახლოესი ადამიანი იმყოფება კარანტინში და დანარჩენებზე ვისთანაც მას კონტაქტი ქონდა მიმდინარეობს ეპიდემიოლოგია. აქ უკვე ჩაუტა დათვლები. შემოწმებული ეს ადამიანი, ვინც უახლოესი ადამიანი შემოწმებულია და ის უარყოფით. რა შეხება ის სწავლება ახლა ვთქვათ, დიახ, მიმდინარეობს ეპიდემიოლოგია ამ ადამიანების, ვისაც შეიძლება ჩემი ეს ეს ადამიანები. ბი. ეს კვლევის შემდეგ, ეპიდემიოლოგიის შემდეგ მოგახსენებთ მე. როდის ჩამოვა? არა, კვლევა მოძიება ამ ხალხის დაწყებული. ანუ ეპით კვლევა და არა კლინიკური კვლევა დაწყება. კითხარი ხალხთანაც შეიძლება. კარანტინი ფიზიოლოგია ან იზოლაცია გამოყოფილ სივრცეში. ამ შემთხვევაში გარკვეული ადამიანებისათვის, რომელთაც აქვთ კარგი საშუალება. მაშასე კორონავირუსის ინფიცირების კიდევ ერთი შემთხვევა დადასტურდა საქართველოში. ეს არის საქართველოს მოქალაქე, რომელმაც იმოგზაურა იტალიაში. ამირან გამყრელიძის განმარტებით ჯერ კიდევ გვიან ღამით დადასტურდა ეს შემთხვევა, თუმცა მოგვიანებით დამატებით ორ გენზე ჩაატარეს კვლევა და დღეს უკვე დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში ეგრეთ წოდებული უჰანის ვირუსის ორი შემთხვევა გვაქვს, თუმცა ამირან გამყრელიძემ არ გამორიცხა, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა კიდევ გაიზარდოს, მან ტრადიციული რეკომენდაციებით მიმართა მოსახლეობას.